ბავშვებო, გთხოვთ, დამიჯერეთ, ეს არ არის სიმართლე. ბავშვებო, მართლა არ გჯერათ ჩემი, სერიოზულად? ჯიჯი, ნასტია, ჯული. მიდით ბავშვებო, ჩქარა, დრო არ გვაქვს. ესე იგი სუსტი გვყავს ბანდაში. არ ვარ სუსტი, უბრალოდ თაბაშირი მაქვს. მუშტები ისევ კარგად მუშაობს. შენი მუშტები მუშაობენ, მაგრამ შენი ფეხები არა. კარგით ბავშვებო, ვის უნდა აბა მისი გაგდება ბანდიდან, ხმა მიეცით. მაგრამ იანა, ის ხომ შენი შეყვარებულია, სერიოზულად გააკეთებ? იანა, ერთ თვეში მისი ფეხი კარგად იქნება. იანა, არ ვარ სუსტი, უბრალოდ ფეხი თაბაშირში მაქვს. ქვასავითაა. გინდა გაჩვენო როგორ ვურტყამ. იანა, არ გააგდო, მერე მხოლოდ ოთხნი დავრჩებით. ხო, და მეცხრეაში უფრო მეტი ბავშვია. არ მესმის, ბანდის მთავარ წევრს გააგდებ? არ მესმის, მზად ხართ ბანდის ლიდერის წინააღმდეგ წახვიდეთ? კარგი რა, იანა, გეყოფა, ბანდის ლიდერი, ბანდის ლიდერი. ხო, სხვათა შორის ყველა ერთნაირები ვართ. რა, ფიქრობ რომ ყველა ერთნაირები ვართ? კარგი, არტემ, ბანდიდან გაგდებული ხარ, კარგად? იანა, ბანდიდან არ გამაგდო. იცოდე დაგიმტკიცებ რომ ძლიერი ვარ. მე შენ მიყვარხარ. მისმინე არტემ, არავინ არ მჭირდება დამტვრეული ფეხებით. იანა, შანსი მომეცი დაგემტკიცო რომ ყველაფრის გაკეთება შემიძლია რასაც მთხოვ. იმედს არ გაგიცრუებ. მართლა იანა, შანსი მიეცი, უკეთესი გახდება. ხო, იანა, ძალიან ცუდად ექცევი არტემს, მე მის გამო ვწუხვარ. ხო, იანა, ვეთანხმები მათ, თუ გააგდებ მეც წავალ. ახ, რა, ლეილა არ მესმის? მასთან ერთად წახვალ? არა, იანა, არასადაც არ მივდივარ. მარიუსა, შენ ვინ გეცოდება? არავინ? პატრიკ, რას დგახარ აქ? ეს ჩემი ბრალი არ არის, შენ თვითონ მოაგვარე. კარგი, მე მესმის, ნახვამდის. გაჩერდი? ჯერ არ მიბრძანებია რომ ოთახი დაგეტოვებინა. მოკლედ, შენთვის ერთი მისია მაქვს. მაგარია, რატომ მირჩება? რა იყო იანა? უფრო მალე მითხარი, უნდა წავიდე. კარგი, იცოდე, ამ მისიას თუ შეასრულებ, შეგიძლია ბანდაში დარჩე და თუ არა, დატოვებ აქაურობას. იანა, მიდი და თქვი რა არის მისია, რომ გააკეთოს. ხო, და დარჩეს ჩვენ ბანდაში. იანა, რაც გინდა ის თქვი, მე გავაკეთებ. დაჯექი, თორემ გადავარდები მაგ მოტეხილი ფეხით..